Бежишвили. Ано Бежишвили. Ара партии севи Волчис Кабатовна Марина Ганасана Лутма. Ара самотна партии севи. Ана наша деда ара партии севи активи, миси мама ара партии севи, миси дейна Кабатовна Камила ара партии севи да партии комитети са. Კონკრეტულად ლაშა მიმართა ეკონომიკის სამინისტროს და მიმართა პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტს იმ მოთხოვნით, რომ ის სამსახურში აღედგენა და დაესაქმებიათ. და ამის მერე მას რა მიმართულება მიეცა, როგორ მისცეს და როგორც გაირკვა, რომ პროკურატურაში გადაიგზავნა ეს, რადგანაც ლაშას მოუვიდა წერილი პროკურატურიდან, რომ ესა და ეს პარლამენტიდან მოკაცრავა პარლამენტიდან, რომ ესა და ეს თქვენი განცხადება გადაიგზავნა პროკურატურაში. რის შემდეგაც ლაშას იბარებდნენ, იბარებდა გამომძიებელი ჩვენების მისაცემად. რაზედაც ლაშა არ დათანხმდა. იქიდან გამომდინარე, რომ მისი ადამიანური ბუნებიდან ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ბაბილუა ჩემს მიმართ არა ადამიანურად მოიქცა და ზეწოლას ახდენდა, მე იგივეთი არ გადავხდი, არ მინდოდა ეს საჩივარი შეტანა და არ შემიტანია და გამომძიებელს არიდებდა თავს. და ამის მერე, როდესაც იქნა ის, რომ იურისტებს შეეკითხა გობეჯიშვილი, აი ასეა ჩემი საქმე და როგორ იქნება, მას უთხრეს ან ჩვენება უნდა მისცე და დაადასტურო, რაც წერილში წერია, ან ის თუ ჩვენებას არ მისცემ, თუ ჩვენებისათვის შენ მოგერის პასუხისგება და იძულებული გახდა საქართველოდან წასულიყო. ის, რომ მას ჩვენება მიეცა ბაბილუას წინამდე, გარჩია, რომ საქართველოდან წასულიყო. და იყო საუბარი, რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, პროკურორმა თხოვა მას განცხადება. დაწერე პროკურორთან მივიდა ლაშა და უთხრა, რომ დახმარებოდა სამსახურში აღდგენაზე და მან უთხრა საჩივარი შეეტანა და მე საჩივარს არ შევიტანო. და თვითონ ეკონომიკის სამინისტროსთან თუ მოუვიდა რაიმე სახე ის პასუხი? წერილი მოუვიდა ის, რომ შტატების შემცირების გამო ეს არ იყო დარღვევა და იყო, რა თქმა უნდა, მეტი რა უნდა მოსულდა იქიდან. ვინაიდან თვითონ წარადგინა შტატები, მე როგორც აღნიშნეთ, როგორც გითხართ, თვითდაფინანსებაზე ყოფილი ორგანიზაცია თვითონ უდგენს შტატებს ზემდგომს და ისინი უმტკიცებენ. და რა შეეხება თვითონ ზეწოლის განხორციელებას, ეს იყო წინასაარჩევნო პერიოდში, ხო? და ანუ რა სახით თხოვდნენ, მოკლედ რომ აღნიშნოთ? წინასაარჩევნო პერიოდში ის იყო, რომ დაიბარეს არასამუშაო დღეს სამსახურში და იქ დახვდა კუდის თანამშრომელი, რომელმაც მოთხოვა მე, ესე იგი დეიდამისი გამოსულიყო რესპუბლიკური პარტიიდან, ან დამდგარიყო ინფორმატორად ნაციონალების. რაზედაც უთხრა მაშა, რომ ინფორმატორად არ დაგიდგებათ და გამოვა პარტიიდან. და ამის შემდეგაც წავიდა მათ შორის უთანხმოება, არავალებდა არაფერს. აი, ოცნების გამარჯვების შემდეგაც კი, როცა დაბრუნდა ლაშა სამსახურში, შემდეგაც არავალებდა არაფერს და მიიღო სიტყვიერი შეურაცხყოფა, უფუნქციო, ნაპატიეთა მათხოვარი და ასეთი რაღაცა და დედის გინება და ყველანაირად ცდილობდა ის, რომ გამოეყვანა მწყობრიდან და ან ხელი გამოეტყვევია, ან რაღაცა, ჩემი აზრია. ეთნოგრაფიის სამსახური, რომელიც მდებარეობს მარიანთან ახლოს, ადრეს ეკუთვნოდა თავდაცვის სამინისტროს, ამიტომაც მე ვიცი. და მაშინ სწორედ როდესაც ის ეკუთვნოდა თავდაცვის სამინისტროს, ახალგაზრდა თავდაცვის მინისტრი და ამიტომაც ჩემი ცნობილია, რომ ცდები გამომ მიასება ინფორმაცია, იქ უბრალოდ ახალგაზრდას კუთხით დაინიშნა სწორედ ბატონი რევას ბაბილუ. თანამდებობაში რომ სამსახურში დაინიშნა ის. ამის შემდეგ ის გადაეცა ეკონომიკის სამინისტროს. ამას ემთხვევა, როგორც ჩანს, კუთხო და გარკვეული, ასე ვთქვათ, ადვილად მისასვლელი ან რაღაც ვალში იყო შეიძლება წირომება, ისინი ძალიან ბევრს აშენებდნენ და აიძულებდნენ დაეკეთებინა რაღაც რაღაც აქტიურები მათი პარტიის სასარგებლოდ. და დაიგეგმა შეხვედრა, ლაშა უკვე მუშაობდა ამ დაწესებულებაში, ბიჯეტს იმ ლაპარაკი. კუდის თანამშრომლები ბაბილუას კაბინეტში, ბაბილუას ამბობდა, უბარმა ლაშას, რომელიც ახლა საქართველოში არ იმყოფება, და ითხოვებდა მისგან, რომ ლაშამ დაელაპარაკოს მის დეიდას, კამილას, რომელიც უჭეთი აქტიცელია, ხელმოწერების შეგროვება და განათლებით ასე შემდეგ, ჩან აქტიურობა კამილა, პლუს გახლეს ინფორმაცია. დაელაპარაკოს დეიდას. ლაშა, მოკლედ ყველი რა, ლაშა რა თქმა უნდა ამაზიონება მას, დეიდთან თხოვენ, რომ არა მარტო დაელაპარაკოს, ან გახდეს ინფორმატორი, ან დატოვოს პარტიის რიგებიდან, რომ მიატოვოს აქტიურობა.
Ამ ფაქტიდან გამომდინარე, ისდევა სხვადასხვა მიზეზების გამო.